Dimitri Shashkinma sakartveloshi akreditebuli diplomatiuri korpusis tsarmomadgenlebs da utskhveli pedagogebis delegatsias umaspentsla 50-amde masstavlebeli Tbilisi saganmanatleblo programis istavle da astavle sakartvelosdan ertat parlebshi imqopeba delegatsia 31 iulis chamovida da sakartveloshi 2 tvis ganmavlobashi darcheba programa utskhveli masstavlebelebistvis ქართული ენის შესწავლას, ასევე ადგილობრივ კოლეგებთან თანამშრომლობას და გამოცდილების გაზიარებას გულისხმობს. დღეს შეხვედრა საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში კანადელ, ამერიკელ, ინგლისელ, პოლონელ და ლიტველ პედაგოგებთან შედგა. ახალი სასწავლო წლიდან ყველა მათგანი სწავლების პროცესში ქართველ მასწავლებლებთან ერთად ჩაერთვება. ეს ყველაფერი კეთდება იმისათვის, რომ ჩვენ ვიცე ჩვენ ბავშვებს შესაძლებლობა, რომ უკეთესად ისწავლონ ინგლისური ენა. ეს კეთდება იმისათვის, რომ ჩვენ მასწავლებლებს ვიცე შესაძლებლობა, რომ უკეთესად ასწავლონ ინგლისური ენა, რადგან მასწავლებლებს ექნება შესაძლებლობა, უნიკალური შესაძლებლობა აამაღლონ თავისი კომპეტენცია იმ სწავლის დროს, როდესაც ისინი მასწავლებელთან ერთად ასწავლიან ჩვენ ბავშვებს. Და უკვე 15 სექტემბრამდე საქართველოში იქნება ჩამოსული 500 ასეთი მასწავლებელი და წლის ბოლომდე 1000 მასწავლებელი იმუშავებს ჩვენ სკოლებში. მოხარული ვარ, რომ საქართველოში ვიმყოფები და მაქვს საშუალება ქართველ ბავშვებს ინგლისური უკეთ ვასწავლო. საოცარი ქვეყანა და ხალხია. ჩვენს ადგილობრივ კოლეგებთან ერთად წინ საინტერესო გამოცდილების გაზიარებისა და ურთიერთ თანამშრომლობის პროცესი გველის. Telekompania Trialetis gadamghebs jgups e Stalinis zeglis demontazhis dros ganxortsilebuli zetsola da samartaldamtsvelebis mkhridan profesiul sakmianobashi kheli sheshla Amerikis Sheertebuli Shtatebis saelchos memdinare tslis angarishi mokhteba. Saelchos initsiativit Telekompanis damputznebels da jurnalists Lado Bichashvil saelchos politikuri ofitseri gaesaobra. Lesli Nunies gudmeni adamianis uplebebis datsvis da medias mdgomareobis sakitkhebze mushaobs. Bichashvili da misi operatori Imeda Gogoladze Goris tsentrshi sabchota lideris zeglis demontazhs sashukebden profesiuli sakmianobis shesrulebis როგორც თავადყობიან სამართალდამცველები თავს დაესხნენ. ჯერ გადაღების შეწყვეტას თხოვის შემდეგ კი ფიზიკურად გაუსწორდნენ. ბიჭაშვილი მომდევნო დღეებში მათი მხრიდან სხვადასხვა სახის მუქარაზეც საუბრობდა. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომ ჟურნალისტებს და არხსაც მხარდაჭერა აღუთქვა რეალეთის ხელმძღვანელს გუდმენმა სთხოვა ზეწოლის მცდელობის შემთხვევაში ამის შესახებ საელჩოს ნებისმიერ დროს აცნობენ. ამერიკის საელჩომ გამოუცხადა ტელეკომპანია Trialet-ის მხარდაჭერად. უკვე ცნობილია, რომ წლის ანგარიშს, რომელსაც ამერიკის საელჩო ქვეყანაში განვითარებულ პროცესებთან დაკავშირებით ამზადებს, Trialet-ის ჟურნალისტებზე, ანუ მე და ჩემს ოპერატორზე, სტალინის ზეგლის დემონტაჟის დროს სამართალდამცველების მხრიდან განხორციელებული ზეწოლის ფაქტები და ასევე პროფესიულ საქმიანობაში ხელი შეშლაჩება, უშუალოდ ჩვენ გვესაუბრა ამერიკის საელჩოს წარმომადგენელი პოლიტიკური ოფიცერი, რომელიც კურირებს ქვეყანაში მედიის და ადამიანის უფლებების დაცვის საკითხებს. ამერიკის საელჩოს წარმომადგენლებს მივაწოდეთ ინფორმაცია, რომ ამავდროულად, რაც ტელეკომპანია Trialet-მა მაესტროს რეტრანსლირება მოახდინა, ჩვენ არაერთი პრობლემა შეგვექნა, კონკრეტულად ჩვენი ჟურნალისტები ვეღარ ახდენენ სახელისუფლებო ორგანოების მხრიდან ინფორმაციის მოპოვებას. ამ დროისთვის ხელისუფლების წარმომადგენლები მედიასთან ურთიერთობის მხოლოდ ინფორმას ირჩევენ, რომელიც მათ ინტერესებში შედის და მათ გაპიარებას ითვალისწინებს. ისინი პრობლემურ საკითხებზე ჩვენს გადამღებ ჯგუფებთან კომენტარებს არ აკეთებენ. სოფლიო კასეტური იერაღის აკრძალვის კონვენციის ამოქმედებასთან დაკავშირებით გორში ფოტო გამოფენა გაიხსნა სახელწოდებით 21 საუკუნის ჟურნალისტები ომში. ღონისძიება 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომში დაღუპული ჟურნალისტების გიგა ჩიხლაძის, საშა კლიმჩუკის და სტან სტორიმანის ხსოვნას ეძღვნება. კასეტური იერაღი მსოფლიოს 75 ქვეყანასთან ერთად გუშინ საქართველომაც დაგმო. გამოფენის გარდა გორში სხვა ღონისძიებებიც გაიმართა. სპეციალურად ამ დღის აღსანიშნად მსოფლიოს არაერთ ქვეყანაში გადაღებული კლიპები გაერთიანდება და დამზადდება საერთო ვიდეორგოლი, რომელიც სხვადასხვა არხებით ინტერნეტით და სოციალური ქსელებით გავრცელდება. დღეს მნიშვნელოვანი დღეა, მე თვითონ არასამთავრობო ორგანიზაციამ ჩაატარა და მე რამდენიც ვიცი მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში ზუსტად დღეს აღინიშნება კასეტური ბომბების წინააღმდეგ დღე. დღეს ეს სიმბოლურად იყო ზუსტად გორში და სწორედაც შეირჩა ეს ადგილი, იმიტომ რომ ყველაზე მეტად ხალხი დაზიანდა ამ საშინელებისგან სწორედ გორში. დღეს ასევე იყო ფოტოგამოფენა, სადაც ყველა მსურველს, ამდენადაც მე ვიცი, ჰქონდა უფლება ერთი სურათი. მეც მერგო ამ უფლების გამოყენების საშუალება და ავირჩიე სურათი. დღეს არის კასეტური იარაღის აკრძალვის კონვენციის ზალაში შესვლის დღე. ეს დღე აღინიშნება მსოფლიოს ყველა ქვეყანაში სხვადასხვა აქციებით. ჩვენთან აღინიშნება ფოტოგამოფენით და მუსიკალური აქციით, რომელიც თქვენ ნახეთ. ფოტოგამოფენა ეძღვნება რუსეთის ინტერვენციის დროს ომში დაღუპული ჟურნალისტების ხსოვნას. ეს არის გიგა ჩიხლაძის, საშა კლიმჩუკის და სტან სტორიმანის ხსოვნას.
Так умаро макавказის ემირის უფლებამოსილება მოიხსნა BBC-ს რუსული განყოფილების ინფორმაციით უმაროვის შემსვლელად უკვე დასახელდა ასლანბეკ ვადალოვი გავრცელებული ინფორმაციით. Так უმაროვის საფრთხე ომს ჯიჰადს განაგრძობს და კავკასიის ემირად ყოველნაირად დაეხმარება. რუსული ზააგენტოები კი წერენ რომ უმაროვის გადაწყვეტილების მიზეზი ჯანმრთელობის მდგომარეობა გახდა. კავკასიის ემირატის შექმნის შესახებ დოკუ უმარომა 2007 წლის 31 ოქტომბერს განაცხადა. ორგანიზაციამ რუსეთის ტერიტორიაზე განხორციელებულ მასშტაბურ ტერაქტებზე მათ შორის 2009 წელს ნევის ექსპრესისა და 2010 წელს მოსკოვის მეტროს ტერაქტებზე პასუხისმგებლობა არაერთხელ აიღო. 2010 წლის თებერვალში რუსეთის უზენაეს მასასამართლომ ქვეყნის ტერიტორიაზე კავკასიის ემირატის საქმიანობა შეაჩერა და ის ტერორისტულ ორგანიზაციად აღიარა. 2010 წლის ივნისში კი ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა დოკუ უმაროვი როგორც კავკასიის ემირატის ხელმძღვანელი საერთაშორისო ტერორისტების სიაში შეიყვანა. ორაფეთქებას ერახში 5 მშვიდობიანი მოქალაქე ემსხვერპლა 11 კი მძიმე დაზიანებებით საავადმყოფოში გადაიყვანეს. პირველი აფეთქება დღეს დილით ბაღდადის სამხრეთ დასავლეთ ნაწილში მოხდა. მოგვიანებით ნაღმი ქვეყნის დასავლეთით ქალაქ ფალუჯაში ამოქმედდა. უცნობმა შეიარაღებულმა პირმა ასაფეთქებელი მოწყობილობა სამართალდამცველი სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე დაამონტაჟა. შემთხვევის შედეგად პოლიციის თანამშრომელი მისი მეუღლე და სამი წლის გოგონა დაიღუპნენ. მიმდებარე ტერიტორიაზე მყოფი 7 ადამიანი კი მძიმე დაზიანებებით საავადმყოფოში გადაიყვანეს. ერახში ძალადობრივი ფაქტების გახშირებას ახალი სამთავრობო კოალიციის ფორმირების ირგვლივ წარმოქმნილ დაპირისპირებას უკავშირებენ. ორი წლის ივლისისათვის ავღანეთის ტერიტორიას საერთაშორისო მისიის წარმომადგენლები თანდათან დატოვებენ. ამის შესახებ შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანმა ტელეკომპანია ABC-ს ეთერში განაცხადა. რობერტ გეიტსმა ისიც აღნიშნა, რომ ამერიკელი სამხედრო კონტინგენტი ქვეყანაში კვლავ ყველაზე მასშტაბური იქნება. გადაწყვეტილებას პენტაგონი მხოლოდ იმ შემთხვევაში შეცვლის, თუ ქვეყნის უსაფრთხოება გაუმჯობესდება. შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანი იმედოვნებს, რომ მომავალ წელს ავღანეთიდან დაბრუნებული სამხედროების რიცხვი დიდი არ იქნება. ეს განცხადება რობერტ გეიტსმა ტელეკომპანია ABC-ს ეთერში ავღანეთში მიმდინარე საომარი ოპერაციებისადმი მხარდაჭერის შემცირებისა და დაღუპულთა რიცხვის ზრდის ფონზე გააკეთა. გადაცემა ზისვიგში გამოსვლის დროს გეიტსმა დაადასტურა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ სამხედროები ავღანეთის ტერიტორიის დატოვებას 2011 წლის ივლისში დაიწყებენ. თუმცა როგორც თავდაცვის მდივანმა აღნიშნა, პირველად მისიას მხოლოდ რამდენიმე ჯარისკაცი დატოვებს. რაც შეეხება შეერთებული შტატების სამხედროებს, ისინი ავღანეთში კვლავ ყველაზე დიდი რაოდენობით დარჩებიან. პენტაგონის ხელმძღვანელის განცხადებით სამხედროების გამოყვანა მხოლოდ იმ შემთხვევაში დაჩქარდება, თუ ქვეყანაში უსაფრთხოების პირობების სრულყოფას დაიწყებს. First of all, I think we need to. მინდა კიდევ ერთხელ განაცხადო იმის შესახებ, რომ ჩვენ 2011 წლის ივლისში ავღანეთის დატოვებას არ ვაპირებთ. უბრალოდ ტრანზიციის პროცესს ვიწყებთ. ამ პროცესის სწრაფად განხორციელება კი დამოკიდებულია იმაზე, თუ რა პირობები იქნება ავღანეთში უსაფრთხოების თვალსაზრისით. ამის შესახებ პრეზიდენტმა ობამამაც ნათლად ისაუბრა. თუ თალიბები 19 თვის გასვლას ელოდებიან, მინდა ვუთხრო, რომ ჩვენ 19 თვის შემდეგაც სამხედროების მნიშვნელოვანი რაოდენობით ავღანეთში დავრჩებით. თითქმის 9 წლიანი ომის მანძილზე 2010 წლის ივლისისთვის შტატების სამხედრო დანაყოფებისთვის ყველაზე სისხლიანი აღმოჩნდა. ამ პერიოდში ავღანეთში შეერთებული შტატების 66 სამხედრო დაიღუპა. ოფიციალური სამხედრო პირები დაღუპულთა რიცხვის საგრძნობ მატებას ელიან, რადგან ბოლო პერიოდში ნატოსა და შეერთებული შტატების სამხედროებსა და თალიბან მებრძოლებს შორის თავდასხმები გახშირდა. რობერტ გეიტსი მაინც იმედოვნებს, რომ ბარაკ ობამას ახალი სტრატეგია ავღანეთთან მიმართებაში შედეგიანი იქნება. ფიქრობ, რომ ამ მხრივ შესამჩნევი ძვრები შეინიშნება. სტრატეგია აშკარად მუშაობს, თუმცა მკვეთრ ცვლილებას, რა თქმა უნდა, აგვისტოს ბოლომდე არ უნდა ველოდოთ, რადგან ეს ჯერ წარმატების დასაწყისია. თავდაცვის მდივანი სატელევიზიო გამოსვლის დროს ავღანეთის მისიის განმარტებას შეეცადა. ჩვენი მისია ავღანეთში ყურადღებას მშვიდობიანი მოსახლეობისა და მთავრობის უსაფრთხოებაზე ამახვილებს. ავღანეთში იმისთვის ვართ, რომ ავღანეთისგან დარტყმა მივიღეთ და არა იმისთვის, რომ უკეთესი საზოგადოების მშენებლობა გვსურდეს. მართლობისა და ცხოვრების პირობების სრულყოფა ჩვენი ძალების მონაწილეობით და ამით უსაფრთხო გარემოს შექმნა. ეს ის ამოცანებია, რასაც შტატები ავღანეთში ახორციელებს. გეიცისა და ადმირალ მაიკ მიულენის სატელევიზიო გამოსვლა პაკისტანისა და ავღანეთის ლიდერებისკენ იყო მიმართული იმის დასამტკიცებლად, რომ შეერთებული შტატები ბრძოლის მიტოვებას არ აპირებს. გაერთიანებული შტაბის ხელმძღვანელი მაიკ მიულენი ABC-ს ეთერში გამოვიდა და განაცხადა, რომ პენტაგონის ერთადერთი სამიზნე მხოლოდ ავღანეთი არ არის. ქვეყნის უმაღლესი რანგის სამხედრო პირის განცხადებით შეერთებულ შტატებს აქვს გეგმა, რომ ირანის ატომური პროგრამის წინააღმდეგ სამხედრო ძალა გამოიყენოს. თუმცა მიულენის აზრით ეს არსებული პრობლემიდან ყველაზე ცუდი გამოსავალი იქნება. სამხედრო ძალის გამოყენების იდეა ჯერ მხოლოდ მაგიდაზე რჩება, თუმცა მსგავსი იდეა აშკარად არსებობს. ვიმედოვნებ, ამ იდეის განხორციელება საჭირო არ იქნება, თუმცა ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ვარიანტია.
დღეს დიდი დღეზე სამხრეთ ნაწილში მდებარე ჰამასის ერთ-ერთი ლიდერის საცხოვრებელ სახლზე თავდასხმა მოხდა. ინციდენტის შედეგად 32 ადამიანი დაიღუპა. პალესტინელები მომხდარში ისრაელის საჰაერო თავდაცვას ადანაშაულებენ, თუმცა ებრაული სახელმწიფო ბრალდებას უარყოფს და აცხადებს, რომ მიმდებარე ტერიტორიაზე ისრაელის სამხედროები არ პატრულირებენ. ჰამასის რეგიონული დაჯგუფების მეთაურს და სხვა დაკარგულ პირებს სამაშველო სამსახურები ნანგრევებში ამდრომდე ეძებენ. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ეს ჰამასის ლიდერებზე თავდასხმის მეორე შემთხვევაა. გასულ პარასკევს ისრაელის მხრიდან პალესტინისათვის საპასუხო ცეცხლის გახსნას პალესტინური სამხედრო დაჯგუფება ჰამასის ერთ-ერთი ლიდერიც ემსხვერპლა. ღაზას ტერიტორია ორ ქვეყანას შორის დაპირისპირების ცენტრად მას შემდეგ იქცა, რაც ტერიტორიაზე კონტროლი პალესტინურმა სამხედრო დაჯგუფება ჰამასმა აიღო. საბერძნეთში გაფიცულმა მძღოლებმა მთავრობასთან მოლაპარაკების შემდეგ ერთკვირიანი პროტესტის დასრულება გადაწყვიტეს. სატვირთო ავტომობილის 33,000 ლიცენზირებულმა მძღოლმა გაფიცვა ერთი კვირის წინ დაიწყო. მძღოლები მთავრობის გეგმებს აპროტესტებდნენ, რომელიც ახალი ლიცენზიების გაცემის ლიბერალიზებას ითვალისწინებდა.